მოგესალმებით. Ამ ვიდეოს მეშვეობით მარტივად აგიხსნით პროცესს, რომელიც პროვაიდერის პროფილიდან თასკის დასრულებას გულისხმობს. ამისათვის საჭიროა გადავიდეთ ატვირთული თასკების გრაფაზე და მოვნიშნოთ ის თასკი, რომელზეც მოთხოვნა უკვე გავგზავნეთ. სადაც უკვე ჩანს, რომ შეგვიძლია მისი შესრულების პროცესი გავაგრძელოთ, რისთვისაც გვჭირდება, რომ მოვნიშნოთ როგორც პროცესში მყოფი თასკი, რათა კლიენტს მიუვიდეს შეტყობინება, რომ ამ კონკრეტული თასკის შესრულება შეგვიძლია ჩვენ დავიწყოთ. ამის შემდეგ კლიენტი დაგვიდასტურებს მოთხოვნას და თასკის შესრულებას დავიწყებთ. კლიენტის მხრიდან ყველა ამ დეტალის დადასტურების შემდეგ პროცესი საკმაოდ მარტივდება, რაც ნიშნავს იმას, რომ როდესაც თასკს დავასრულებთ, ვაწვევით თასკის დასრულების ღილაკს და სურვილისამებრ ვტოვებთ კომენტარს, რომელიც გვინდა რომ კლიენტს მივაწოდოთ. საბოლოოდ თასკს მიენიჭება დასრულებული სტატუსი, რის შემდეგაც პროვაიდერი შეძლებს შეაფასოს თქვენ მიერ შესრულებული დავალება და დახუროს იგი.